ფოთის თავისუფალმა ინდუსტრიულმა ზონამ პრეზიდენტის მოლოდინი არ გაამართლა. მიხეილ სააკაშვილის იმედგაცრუება, საწარმოების შენების ტემპმა და ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმების პრობლემებმა გამოიწვია. თუ სააკაშვილი ზონის გახსნის დღეს აცხადებდა, რომ ფოთში სულ მცირე $200 მილიონი ინვესტიცია იქნებოდა მოზიდული პროექტის დაწყებიდან 4 წლის შემდეგ, ქვეყნის პირველი პირი აღიარებს, რომ მისი მოლოდინი 400-ზე მეტი საწარმოს გახსნასთან დაკავშირებით არ გამართლდა. მართველი გუნდის მიერ მომზადებული სატელევიზიო კლიპის მიხედვით, ინდუსტრიული ზონის გახსნის შემდეგ ფოთში მშენებლობა ამგვარი ტემპით უნდა წარმართულიყო. პრეზიდენტის გათვლით პროექტს ფოთისთვის მრავალმილიარდიანი ინვესტიციები, მოსახლეობის რაოდენობის გასამმაგება და ცათამბჯენები უნდა მოეტანა, თუმცა ეკონომიკური სასწაული არ მოხდა. ზონამ როგორც ჩვენ მოველოდით, ისე არ გაამართლა, იმიტომ რომ საწარმოები უნდა გახსნილი იყოს შიგნიდან, ეს ჯერჯერობით ძალიან ნელა მიდის, თითქმის არ მიდის მოდით ამ ზონის შიგნით. ინდუსტრიულ ზონას წარუმატებელ პროექტად მიიჩნევს ფოთის საკრებულოს ინფრასტრუქტურის კომისიის თავმჯდომარეც. ინდუსტრიული ზონა ეს იმას არ ნიშნავს, რატო განაცხადო. აქ უნდა შეიქმნას საკანონმდებლო ბაზა, აქ უნდა შეიქმნას დემოკრატიული ინსტიტუტები, რომ ინვესტორი, რასაც ქვია ინვესტორისათვის, უნდა შეიქმნას ის პირობები, რომ ინვესტორი დარწმუნდეს, რომ ქვეყანაში შეიძლება სერიოზული ინვესტიციის შემოტანა, არ შეიძლება ქვეყანაში პრეზიდენტი იყოს გარანტი მარტო. პრეზიდენტი რომ ბევრი რამის მათ შორის სიტყვის გარანტი უნდა იყოს, ამაში ეკონომისტ ლადო პაპავას ეჭვია რეპარება. ის მიხეილ სააკაშვილს 2007 წელს გამართულ ფრაქციის ხდომას ახსენებს, სადაც თავად აღმოჩნდა ერთადერთი დეპუტატი, ვინც ფოთის პროექტი დაიწუნა. მაშინ ფრაქციის ხდომაზე პრეზიდენტმა სააკაშვილმა ძალა კიდევაც ასეთი რამ, რომ თუ ლადო პაპავა სწორი იქნება, მე ამ ზონას ჩემი ხელი დავხურავ. აი დღეს აღმოჩნდა, რომ თურმე სწორი ვარ, იმიტომ რომ თვითონაც აღიარა, რომ მისი იმედები ვერ გაამართლა. საპარლამენტო უმრავლესობაში ფოთის ეკონომიკური ზონის დახურვას გამორიცხავენ. პავლე კუბოშვილი გამოსავალს მენეჯმენტის გაუმჯობესებაში ხედავს. არანაირი საუბარი დახურვაზე არ არის. მე ვფიქრობ, რომ ფოთის ეკონომიკური ზონაში, თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში მნიშვნელოვანია, რომ დამატებით ღონისძიებები გატარდეს, მნიშვნელოვანია, რომ მენეჯმენტი გაუმჯობესდეს. ფოთის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონას არებული რაკიას შვილობილი კომპანია მართავს. პრეზიდენტის განცხადებასთან დაკავშირებით აქ კომენტარს არ აკეთებენ. კომპანიას ზუსტად არც იმის შესახებ აქვს ინფორმაცია, როდის გახდება ვირტუალური ფოთი რეალური.